მსოფლიო ამბებს წარმოგიდგენთ Global Auto Import. და დროა გავიგოთ რა ხდება მსოფლიოში და დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატებით და ომის დეპარტამენტით, რომელიც ირანში პოტენციური ერთკვირიანი სამხედრო ოპერაციისთვის ემზადება. არსებული ინფორმაციით თავდაცვის ძალები აქტიურად განიხილავენ სცენარებს თუ როგორ რა ფორმით უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, შეერაღებული თავდასხმა იმ შემთხვევაში და დარტყმები თუ ამას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბრძანებს. Reuters ინფორმაციით ეს მზადება მკვეთრად განსხვავდება ირანსა და ისრაელ-ირანის ომის დროს დაგეგმილი სპეცოპერაციისგან, ჩვენ გვახსოვს ბიორის პირიტებით, 3 ობიექტის დაბომბვა, თუმცა ამ შემთხვევაში სულ სხვა ტიპის სამზადისია საუბარი, როგორც Reuters იტყობინება, როგორც უცხოური მედია არმიის 2 მაღალჩინოსნის ინფორმაციას დაყრდნობით წერს, მიმდინარეობს დაგეგმის მასშტაბური ოპერაცია, რომლის ფარგლებს ამერიკა მიზანში ამოიღებს არაერთ სახელმწიფო ნაგებობას, ასევე უსაფრთხოების ინფრასტრუქტურას, ასევე ბირთვულ ობიექტებს, რათა ომის შემთხვევაში რეჟიმის პოზიციები მკვეთრად იქნეს შესუსტებული. ერთკვირიანი ხანგრძლივობის სამხედრო ოპერაციის განხორციელებაში განსაკუთრებული როლი უნდა ითამაშოს იმ ორმა ავიამზიდმა, რომელიც უკვე პრინციპში ერთი იქ არის განლაგებულია, ლინკოლნი, აბრაამ ლინკოლნი და ფორდი მიდის, შეგახსენებთ რომ ფორდი ყველაზე თანამედროვე, სუპერთანამედროვე ავიამზიდია, ამ ტიპის ავიამზიდი უბრალოდ არ არსებობს. 11-ია სულ ამერიკის შეერთებული შტატების საკუთრებაში 11-ე ბირთვული, თუმცა ფორდი არის ყველაზე თანამედროვე ამ 11-ს შორისაც. შესაბამისად, აი ეს სამხედრო ძალა, რომელიც ორ ავიამზიდს მოიცავს, იქ განთავსებულ 10,000 მინიმუმ პერსონალს ჯარისკაცის სახით, ათობით და ასობით გამონადგურებელს, ასევე კატარღებს, ბირთვულ წყალქვეშა ნავებს მოკეთ განთავსდებიან. იმედია ბირთვული წყალქვეშა ნავების გამოყენება. ხო, იმედია საშუალება ამისი არ დადგება და საჭიროება რას თავარია. თუმცა ყოველ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულად განიხილავს სამხედრო ოპერაციას, შესაძლოა ეს მოსამზადებელი პერიოდი დაკავშირებული იყოს იმასთან, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ეს დამატებითი ბერკეტი ზეწოლის საშუალება შეიძლება იყოს ირანის მხარეს. არის 3 მოთხოვნა, ერთ-ერთი მოთხოვნა უკავშირდება ბირთვული პროგრამის შეჩერებას ბირთვული იარაღის შექმნის პროცესში, მეორე უკავშირდება სარაკეტო შეარაღების შემცირებას და პრინციპში გაქრობას, მინიმალურ დონეზე დაყვარას და მესამე უკავშირდება იმას, რომ ირანმა აღარ უნდა დააფინანსოს ტერორისტული ორგანიზაციები, რომელსაც მხარს უჭერს და რომელიც აღიარებულია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ როგორც ტერორისტული ორგანიზაციები. ვიცით, რომ ერთი პუნქტი, რაც უკავშირდება ბირთვულ იარაღზე უარის თქმას, მარტივად ატომური ბომბის შექმნას, ამასთან დაკავშირებით ირანის პოზიცია არის თანხმობა, იმ შემთხვევაში თუ სანქციები იქნება მოხსნილი. თუმცა ეს ყოველთვის ასე იყო, ყოველთვის აჩერებდა პროგრამას, ხო, კი ის ამბობდა, მაგრამ მე უბრალოდ არ აკეთებდა ამას. კი ბატონო. თუმცა, შეეხება 2 პუნქტს, რომელიც უკავშირდება ერთი შეერაღების შემცირებას და მეორე დაფინანსების შეწყვეტას, ირანი ამასთან დაკავშირებით თანხმობას არ აცხადებს. მესამე პუნქტთან მიმართებით დაფინანსების შეწყვეტა საერთოდ ამბობს, რომ არ აფინანსებს და ეს ორგანიზაციები არ არიან ტერორისტული ორგანიზაციებიო და შესაბამისად დაფინანსება როგორ თუ რაღაც არ არსებობს, იმის შეწყვეტა შეუძლებელია, ხო? ამ პუნქტთან მიმართებით შეთანხმება მოკეთ მიღწეული არ არის, თუმცა ყოველ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები ემზადება გარკვეული სცენარებისთვის, თუმცა ამ შემთხვევაში ირანის რა თქმა უნდა იმუქრება, მასაც აქვს საკუთარი სცენარი, რომელიც მოიაზრებს იმას, რომ ნებისმიერი შეტევა განიხილება ომის გამოცხადებად, რაც უმალ გამოიწვევს ამერიკის შეერთებული შტატების ბაზების განადგურებას, რომელიც რეგიონში არის განთავსებული, მოკეთ და ისრაელის წინააღმდეგ ძალიან პირდაპირ ომის გამოცხადებას და დაწყებას სარაკეტო შეტევებისა, მოკეთ სიტუაცია არ არის მაინც და მაინც მშვიდობიანი. ყოველ შემთხვევაში მოლაპარაკებების პროცესი გრძელდება დაახლოებით ერთთვიანი ვადაა, როგორც ვიცით, როცა ირანმა ამ თანხმობა უნდა განაცხადოს. ან ამერიკის შეერთებულ შტატებმა კონკრეტული ქმედება განახორციელოს. კი და ეს მოლაპარაკებები მაგალითად ხვალ უკვე რაღაც შედარებით დასკვნით ეტაპზე გადავა ქალაქ ჟენევაში, ნეიტრალური ტერიტორია შერჩეული, სადაც ამერიკა და ირანი ისაუბრებენ დიპლომატების გავლით, ცხადია, სწორედ ამ კონფლიქტის და პოტენციური დაპირისპირების თავიდან არიდებაზე, მოთხოვნები რაც შენ დაასახელე სწორედ ეს არის და ირანს როგორც ჩანს მოლაპარაკებისათვის რაღაცეებზე აქვს ნაფიქრი და შესაბამისად გარკვეულ დათბობებზეც ალბათ წამოაწინააღმდეგ შემთხვევაში კი ვხედავთ როგორი სამხედრო ძალაც არის მობილიზებული მის საზღვრებთან და ამ სამხედრო ძალის შეკავებისათვის ირანს კი არა ზოგადად დედამიწაზე არცეთ სამხედრო
უწყებას არ აქვს შესაძლებლობა რომ რამე გაუკეთოს ასეთი ტიპის შეიარაღებას. აქ საუბარი არის რეალურად ამერიკის ფლაგმანურ დამრტყმელ ძალაზე, რომელთანაც არც არაფერი შეგიძლია გააკეთო. ერთადერთი რაც შეგიძლია რეალურად თქვა არის რომ ამერიკა მოელაპარაკო და თავიანთ აირიდო ის კონფლიქტი რაც შეიძლება კარს მოგადგეს. მაგრამ აქ საინტერესო ის არის რომ ჟენევაში მოლაპარაკებებზე, სადაც უიტკოფი და მაგალითად ჯარედ კუშნერი იქნებიან წარმოდგენილი ამერიკის მხრიდან, ასევე მოლაპარაკება გადავა შემდეგ უკვე სხვა მხარესაც და მხარეს იქნებიან რუსეთი, უკრაინა და ამერიკის შეერთებული შტატები. რაღაცა ძალიან კომპლექსური მოლაპარაკებების რაუნდები იქნება, აქეთ ირანი, იქით რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი, რადგანაც ყველაფერი ეს ერთმანეთთან კავშირშია რეალურად, რადგანაც რუსეთი აქაც და იქაც ირიბად არის ჩართული, ვიცით რომ რუსეთი არის ირანის პირდაპირ არის ჩართული, ამავდროულად ირანი თავად რუსეთ-უკრაინის კონფლიქტში ირიბადაა ჩართული, რადგანაც მისი შაჰიდის დრონები ყველაზე ხშირად გამოიყენება ფრონტის ხაზზე. ამავდროულად ირანი დადასტურებულად ვიცით, რომ რუსეთს აწვდის ბალისტიკურ რაკეტებს, ასაფეთქებლებს და სხვადასხვა სახის ტყვია წამალს. ანუ ორივე მხარე ერთმანეთთან მიმართებით არის დახმარების პროცესში ჩართული და ამერიკა რა თქმა უნდა თავს არ იტყუებს და პირდაპირ ამბობს რაც ხდება, ხედავენ და შესაბამისად იძულების მექანიზმი ორივეს წინააღმდეგ იქნება გამოყენებული. თანაც ორივე ქვეყანა ეკონომიკურად სრულად ნავთობზეა დამოკიდებული, შესაბამისად მათი მოწყვეტა, ასე ვთქვათ, რეალობიდან და ეკონომიკური პერსპექტივიდან არის შესაძლებელი მარტივად მათი სანავთობო ექსპორტის ბლოკადით ან სანქცირებით ან უბრალოდ შეზღუდვით. შესაბამისად ძალიან ლოგიკურია რომ ეს მხარეები ერთად იქნებიან იქ წარმოდგენილნი ჟენევაში. ნახოთ როგორ განვითარდება პროცესი, როგორც ვთქვით, მოლაპარაკება დაიწყება ხვალ და მისი შედეგები ხვალან ზეგ მაინც მინიმუმ აუცილებლად გამოიკვეთება. ამასობაში რუსული ენერგოგიგანტი გაზპრომი ევროპაში თავის ერთ-ერთ უკანასკნელ დასაყრდენს კარგავს, შეგვიძლია ვთქვათ, როგორც ცნობილი გახდა ბოსნია-ჰერცეგოვინის მთავრობამ ოფიციალურად მიიღო ამერიკის შეერთებული შტატების წინადადება მილსადენის პროექტის მშენებლობის თაობაზე, რომელიც მიზნად ისახავს, რომ ქვეყანა დაუკავშირდეს ხორვატიის კუნძულზე მდებარე გათხევადებული ბუნებრივი აირის ტერმინალს, რაც ბოლოს მოუღებს რეგიონში გაზპრომის მონოპოლიას, რომელიც ახლა აქტიურად, ასე ვთქვათ, გამოიყენება გაზპრომის სასარგებლოდ. სხვა უბრალოდ ალტერნატივა არ არსებობს ამ შემთხვევაში ბოსნია-ჰერცეგოვინისთვის. ამჟამად ბოსნია-ჰერცეგოვინა სრულად არის დამოკიდებული თურქულ მილსადენზე, რომლის მეშვეობითაც ქვეყანაში მხოლოდ რუსული LNG შედის. ახალი $200 მილიონ პროექტი, რომლის მშენებლობაც 2026 წელს, ანუ მიმდინარე წელს უნდა დაიწყოს, ქვეყანას ენერგეტიკულ ალტერნატივას შეუქმნის. ამასთან ამერიკული მხარე პრინციპში მხოლოდ მილსადენით არ შემოიფარგლება, რადგან გეგმა ასევე მოიცავს, რომ იქ მომუშავე ელექტროსადგურის მშენებლობა მოხდეს, არსებული მილსადენის გაფართოება და სარაევოსა და მოსტარის აეროპორტების მოდერნიზაცია. მოკეთ რაღაცა სტრატეგიული წერტილი ნახა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, საიდან შეიძლება გაზპრომის ერთ-ერთ დასაყრდენს დაარქვას და ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა მიმდინარე წელს დაიწყება. ამ ყველაფერთან ერთად 2027 წლიდან ევროპა სრულად შეწყვეტს რუსული გაზის იმპორტს. ეს გაცხადებული ამბავია, რაც იმას ნიშნავს, რომ რეგიონში გაზპრომის მონოპოლია დასასრულს უახლოვდება და რუსეთი ვეღარ შეძლებს მომავალში ევროპულ ბაზარზე დაყრდნობას და დაბრუნებასაც ვერ მოახერხებს ალბათ სავარაუდო დაწლეულების განმავლობაში, რადგან ეს ასე მარტივად არ ხდება ამ ურთიერთობების აღდგენა, მიუხედავად იმისა, ხვალ დასრულდება ომი თუ ერთი წლის შემდეგ. რადგანაც უკვე ინფრასტრუქტურა და მიწოდების ჯაჭვი იქნება ჩანაცვლებული და ჩანაცვლებულის თავიდან ჩანაცვლება ეს არავის არ უნდა იმ ეკონომიკურ კილოს არ ჯერ დაშვებაც ალბათ არ არის. ამაზე უკვე ევროკავშირი არასდროს აღარ წავა, ალბათ ის მერკელისეული ხედვა, რომ რუსეთი პრობლემა არ არის და მისგან ვიყიდოთ იაფი ნავთობი და ბუნებრივი აირი, ეს იდეა მკვდარია და მას ვერაფერი ვერ გააცოცხლებს. ამისი დარწმუნებით თქვა ამ ეტაპზე შეგვიძლია. აქვე ამ ყველაფრის ფონზე, რა თქმა უნდა, რუსეთისთვის მთავარ ენერგეტიკულ საყრდენად ბოლო პერიოდში იქცა ერთ მხარეს ჩინეთი, მეორე მხარეს ინდოეთი. ორი სახელმწიფო, რომლებმაც ბოლო პერიოდში ცოტა არ იყოს და რუსეთის ღალატს მოუხშირეს, განსაკუთრებით ინდოეთმა უღალატა კი არა, ლამის უარი თქვა რუსულ ნავთობზე და აი ამისი ყველაზე კარგი დასტური არის ის, რაც მოხდა გასული 24 საათის განმავლობაში. მოკლედ
ინდოეთის უმდიდრესი ბიზნესმენის მუკეშ ამბანის საკუთრებაში არსებულმა კონგლომერატმა Reliance Industries-მა, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ინდური კომპანია, ზოგადად არის მულტიპროფილური გიგანტი, ყველაფრის სფეროშია მიდიბონდებული, ის ამავდროულად არის ყველაზე მსხვილი ნავთობი იმპორტიორი, გადამამუშავებელი და მიმწოდებელი ადგილობრივი ბაზრისთვის. Reliance-ზე მნიშვნელოვანი კომპანია ინდოეთს არ აქვს. ეს არის იმათი Rosneft-ი ან Gazprom-ი მარტივად რომ ვთქვათ. აი ამ კომპანიამ ამერიკის სახაზინო დეპარტამენტისგან მიიღო ექსკლუზიური ლიცენზია ვენესუელური ნავთობის შესყიდვასთან დაკავშირებით. ვინაიდან ამერიკა არის ვენესუელას დე-ფაქტო მართველი, თუ გინდა ვენესუელასგან შეიძინო ნავთობი, ამერიკას უნდა სთხოვო ნებართვა და Reliance-მა მიიღო ეს ნებართვა. კი, სანამ ახალი მთავრობა არ დაინიშნება, იქამდე რეალურად AES-ე გაგრძელდება ამ საქმის კეთება და რას უკავშირდება ეს გარიგება, შეიძლება დაისვას აქ მარტივი შეკითხვა და პასუხი არის ასევე კიდევ უფრო მარტივი. მოგახსენებათ, ცოტა ხნის წინ ტრამპი და მოდი შეთანხმდნენ იმაზე, რომ ინდოეთმა უნდა შეწყვიტოს რუსული ნავთობის ყიდვა და ეს ნავთობი, რასაც რუსეთისგან ყიდულობდა, უნდა ჩაანაცვლოს სხვა ალტერნატიული წყაროებით. ალტერნატიული საუკეთესო წყარო კი, რომელიც დღეს პლანეტაზე არის, ეს არის ვენესუელა. ვენესუელა გაცილებით მეტი ნავთობი აქვს ვიდრე რუსეთს, მართალი უფრო რთული დასამუშავებელი, მძიმე ნავთობი აქვს, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. Reliance აქვს ქარხანა, რომელიც მძიმე ნავთობის დამუშავებაზე არის გასული, შესაბამისად ინფრასტრუქტურის გადაწყობა ამ კომპანიას არ დასჭირდება და მოკლედ მარტივად რომ ვთქვათ, ინდოეთი შეწყვეტს რუსული ურალის ყიდვას, შემოიტანს ვენესუელადან გაცილებით იაფ ნავთობს, ამითი, რა თქმა უნდა, საფასო სხვაობით კიდე მეტი მოგება დარჩება მას. ვენესუელადან უფრო იაფად დაუჯდება, ვიდრე რუსული ნავთობი. და უფრო იაფი დაუჯდება ვინაიდან და რადგანაც ვენესუელური ნავთობის თვითღირებულება გამოდის ძალიან დაბალი. რუსეთი 100-თვის კიდევ უგებდა რაღაცას $23 მაინც ყიდიდა, მაგრამ აქ საუბარი არის იმაზე, ფას არ ასახელებენ, მაგრამ ის უფრო იაფი უნდა გამოვიდეს ვიდრე რუსული ნავთობი. თუმცა სიძველით, ძვირით რო გამოსულიყო თქო ვენესუელის ნავთობი, ინდოეთის მნიშვნელოვანი ახლა არის თქვა $1-2 მეტი გადაიხადოს ნავთობში და ამერიკის შეერთებულ შტატებთან კონდეს სტრატეგიულად კარგი ურთიერთობა და ტარიფები კონდეს მოხსნილი. რაც მოუხსნეს. ვიდრე იყიდოს ურალსი უფრო დაბალ ფასად, კი ეკონომიკის $2 სხვა ბევრს არაფერს ნიშნავს, მაგრამ 25%-იანი ტარიფების შემცირება ძალიან მნიშვნელოვანია. ინდოეთი არის ამერიკაში ექსპორტზე დამოკიდებული სახელმწიფო, შესაბამისად ეს სატარიფო შეღავათი არის უდიდესი мотиваცია ინდოეთის მთავრობისთვის, რომ ეს ნაბიჯები გადადგას. აქვე ის უნდა ითქვას, რომ ინდოეთი იღებს ვალდებულებას, ამ შემთხვევაში Reliance იღებს იმის ვალდებულებას, რომ ვენესუელაში განახორციელებს გარკვეულ ინვესტიციას, იქ მოპოვებას კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესებს და ამითი მომავალში უფრო იაფად შეძლებს იქიდან ნავთობის წამოღებას. ვენესუელას რა თქმა უნდა ნავთობი დღეს და ხვალ კი არა, პრინციპში შეიძლება არც არასოდეს დაუმხარდეს, იმდენი აქ ამაზე სადარდებელი არ არის და ძალიან კარგი მიწოდების ჯაჭვი ექნება, თუ კი ამერიკა იქნება უსაფრთხოების გარანტორი ვენესუელაში, ინდოეთს ეყოლება საუკეთესო პარტნიორი. მეორე იმპორტიორია, ხო ინდოეთი? მეორეა, ხო? ჩინეთის მერე. ასე ნამდვილად, კი, ჩინეთის მერე მეორე არის ინდოეთი და ინდოეთი თუ ასე ჩაეხსნა ამ სქემას, ჩინეთსაც შეიძლება გაუჩნდეს იგივე პრეტენზია. სინოპექს რატომ არ მოუნდება იგივე საცავიდან მიღება იმ ნავთობის, რომელიც უფრო სტაბილურია ვიდრე რუსეთი, რადგანაც რუსეთი როგორც ყოველთვის ყველა წინააღმდეგ თავის ენერგორესურსებს იყენებს რაღაც პოლიტიკურ ბერკეტად, რაღაცის ანაცვლოდ, ხან წყვეტს, ხან აძვირებს, მაგრამ ეს ვენესუელასთან მიმართებით არ მოხდება, შესაბამისად უკეთესი ალტერნატივა და ამერიკის ის სტრატეგია, რაზედაც 2 წლის წინ დაიწყეს ჯერ კიდევ ლაპარაკი, რომ შეიძლება ამერიკის მთავრობას მართლაც სურდეს რუსეთის გაკოტრება, ოღონდ არა ერთ დღეში, არამედ გეოპოლიტიკური გადალაგებით, შეიძლება ეს სტრატეგია მართლაც განხორციელდეს. ინდოეთი ჯერჯერობით ამ მართულებით მიდის, დარჩა ჩინეთი, ბოლოს აყრდენი რუსეთისთვის და თუ ჩინეთიც გამოეცალა რუსეთს, უკვე აღარ ვიცი, მარსზე უნდა გაუშვან მაშინ ეს ნავთობი ექსპორტზე, მარსზე ალბათ შეიძენენ უცხო პლანეტელები და დიდი რაოდენობით გამოიყენებენ. მე ჩამოვლენ ახლა რაღაცა იქნება ტერიტორიები ინვესტიციებს განხორციელებენ რუსეთში, სადმე ინვესტიციას განახორციელებენ. ხე არ არის, სადმე დავაკაკოთ. კარგი. ბოლო ამბავი, ამასობაში რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი შეამსუბუქა და ეს გადაწყვეტილება იყო მოულოდნელი 15.5% გახდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 50 საბაზისო პუნქტით, აი ესეთი მკვეთრი შემცირება პრინციპში შეიძლება ითქვას. რაც განპირობებული იყო იანვრის თვეში დაფიქსირებული დამაკმაყოფილებელი ინფლაციის მაჩვენებლებით. ყოველ შემთხვევაში რიცხვები და არა დამაკმაყოფილებელი ეკონომიკური სტილი. ხო. ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტის დირექტორთა საბჭოს წევრებს მიაჩნიათ, რომ დეფლაციის პროცესი ქვეყანაში უპრობლემოდ გაგრძელდება და ის მომავალ თვეებშიც იქნება ისე როგორც არის, შესაბამისად არსებობს წინაპირობა, რათა მონეტარული პოლიტიკა კიდევ უფრო შესუსტდეს, რომ რაღაცნაირად ეკონომიკური ზრდა
დააჩქარო რამდენად უშველის კაცმა არ იცის, თუმცა გადაწყვეტილება მიღებული. აღსანიშნავია, რომ მსგავსულებას ანალიტიკოსები არ მოელოდნენ და მიაჩნდათ, რომ საპროცენტო განაკვეთებით 16%-ზე შენარჩუნდებოდა, ანუ გაიზრდებოდა და დარჩებოდა 16%, რადგან იანვრის თვეში ინფლაციის მაჩვენებელი დროებით მკვეთრად გაიზარდა, თუმცა ცენტრალურ ბანკში ეს საგანგაშოდ არ აღიქვეს, ასე დავალება აქვს მიღებული. ცნობისთვის მონეტარული პოლიტიკა რუსეთში ამდენად შემსუბუქებული 24 წლის ზაფხულის შემდეგ არ ყოფილა. უნდა ითქვას, რომ რუსეთის ცენტრალური ბანკი უკვე ბოლო რამდენიმე თვეა პრინციპში აქტიურად ამცირებს რეფინანსირების განაკვეთს უკან მოდიან იმ განცხადების შემდეგ, რაც ვლადიმერ პუტინმა გააკეთა, რომ 6-დან 7%-მდე იქნება ინფლაციის მაჩვენებელი, ამ თვიდან და გაგრძელდება რაღაც მიზნობრივთან დაუახლოვდება მომავალი წლის განმავლობაშიო და ეს რიცხვიც მართლა აყვა აი ამ განცხადებას და მიდის უახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს. რეფინანსირებაც უახლოვდება. რეფინანსირებაც რაღაცნაირად დაუახლოვდება მერე და მე ეკონომიკურ ზრდასაც წააწევენ როგორ სტატისტიკური ალქემიით და ასე შემდეგ. სტატისტიკა მოკეთ და რიცხვების წვალება როგორც ჩანს გაგრძელდება 2026-იც ტრადიციულად უყვარდაციაში. იმედია ეს იქნება რიცხვების წვალება იქნება მთავარი საქმე სტატისტიკის სამსახურისთვის და არა თვლა შემოსავლებისა, რომელიც რუსეთს აქამდე ჰქონდა და დეფიციტი რო აქვს ბიუჯეტის ეს არ ახალი ამბავია და ამას ითვლიან ყოველდღიურ რეჟიმში, როგორც დუმაში, ასევე სტატისტიკის სამსახურში. მსოფლიო ამბებს წარმოგიდგენთ Global Auto Import-ი.